მოგესალმებით, ეს არის ჯადოსნური 5 ობიექტივზე და მე ნინო თარხან მოურავი გახლავართ. მედია კავშირი ობიექტივი წარმოგიდგენთ ინტელექტუალურ ვიქტორინას მთელი ოჯახისთვის, საიდანაც წაგებული არავინ მიდის. ასევე მედია კავშირი ობიექტივი ვიქტორინაში მონაწილე თითოეულ ბავშვს საჩუქრად გადასცემს 50 ლარს. გარდა ამისა, გუნდს ყავს გულშემატკივარი, რომელიც ეხმარება თამაშის მსვლელობისას. სულ ვიქტორინა შედგება 8 კითხვისგან. ყოველ ორ კითხვაზე სწორი პასუხის გაცემის შემთხვევაში თამაში ჩდება ჯადოსნური 5 საპრიზო თანხი. ეს თანხა ეტაპობრივად იზრდება. თუ 8 კითხვაზე სწორი პასუხი იქნება გაცემული, გუნდ შეუძლია მოიგოს 3000 ლარამდე. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ სტუმრებთან. ჩვენი სტუმარია დღეს ნიკოლა ძეეკა თავისი 4 ვაჟკაცით, ხოლო თქვენი გულშემატკივარია საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი და პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი ქალბატონი ირმა ინაშვილი. დიდი მადლობა ქალბატონო ირმა. მივესალმები ეკას, მივესალმები მის არაჩვეულებრივ შვილებს. მინდა მოკლედ გაგაცნოთ პროექტის მიმართულება. რა თქმა უნდა, თავი დატვირთვა მოდის ვიქტორინაზე. ეს არის პროექტი, საიდანაც გულდაწყვეტილი არავინ არ მიდის, ამიტომ გახდა ესეთი პოპულარული ეს გადაცემა, მაგრამ არის მეორე ნაწილი, ასევე ძალიან საინტერესო. იმიტომ რომ ეს ნაწილი თქვენ გეხებათ, ამ გადაცემის თავარ გმირებს, თქვენ ცხოვრებას ეხება. ამ გადაცემაში ბუნებრივად, ჩვეულებრივად ყველა გმირი ყვება მისი ოჯახის ისტორიას, ყვება მის შვილებზე, ვის რა ინტერესებს, ვინ რითია დაკავებული და მე მინდა რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ტრადიციულად დავიწყოთ გაცნობით. თქვენ რომ გააცნოთ ტელემაყურებელს თქვენი ოჯახი. მოგესალმებით. მე ვარ ეკა ნიკოლაძე, ჩვეულებრივი ადამიანი, მარტო ხელა მრავალშვილიანი დედა. სტი 4 ვაჟკაც ცხოვრობ სოციალურით და მრავალშვილიანების დახმარებით. წარმოშობით ვარ მცხეთიდან და ჩვენ დაგვეწვა სახლი და დავჩით საერთოდ ქუჩაში და დედათა მონასტერში დედა პარასკევა გვითხრა რომ ავჭალაში იყო ეს შენობა რომელიც ეკუთვნოდა საპატრიარქოს და იქ შეიძლება და მივსულიყავი და მეთხოვა თავშესაფარი რომ 4 ბავშვით არ დავჩენილიყავი ქუჩაში და გამოთნახე სიკ ჩემთვის ფართი, სადაც ჩემი შეშ ჩემი 4 შვილით. აი ჩანთა აკიდებული დავრჩი ყველაფრის გარეშე 0-ზე, რასაც იტყვიან და დავიწყე ცხოვრება 0-დან. იყო ძალიან დიდი გაჭირვება, ათუკამაში პატარა იყო. ჯარცვა გროვებდით, ისევ ცხოვრობდით. რა ვიცი, მე ეს ჩემი ამბები გაიგო ვიღაც კეთილმა ადამიანმა, რომელმაც დადო YouTube-ზე და მაგიდას კამის აწოლი თუ ჩანგალი თუ კოზი თუ რაც იყო, ესე ნელ-ნელა ესე შემოგვაშველეს. მე გავხდი ძალიან ცუდად. სიკვდილს ჩავხედე თვალებში, რასაც იტყვიან და გავიკეთე ორი სასტრაფო ოპერაცია. გემოგლობინი მქონდა 37 რამის მოუკვდი და სოცმუშაკები იძულებულები იყვნენ, რომ უფროსები წაეყვანათ ბავშთა სახლში 3 თვე. მე ვებძოლე თავს, გამოვედი ცოტა მდგომარეობიდან. მე სოჩმუშაკმა უნდა მოახერხო ისე რომ პირობები შექმნა, ისე რომ ბავშვები დაიბრუნო და თავდაკი ფეხზე და 3 თვე არც იყო გასული, რომ ბავშვები დავიბრუნე უკან. კოჩა. ნამდვილად იმსახურებთ თქვენ ამ აპლოდისმენტებს და ცხოვრობ სოციალურზე. ეს შენობა არის საპატრიარქოსი. უბრალოდ როცა მოვედი, მაშინ მე ვცხოვრობდი ზუსტად 5 კვადრატულში და რო ნახე სულ ამდენი ბავშვებით ვერ მეტეოდით იმ 5 კვადრატში, მოგცეს გადმომიყვანეს მე ამ ფარჩში. დაგვეწვა სახლი, საერთოდ არაფერი არ მქონდა. დავჭით 0-ზე და აი დავიწყეთ ცხოვრება 0-დან. სოცმუშაკმა მანამ არ მოაწყობო ნორმალურად პირობებსო, ბავშვებსო ვერ დაიბრუნებო. ვიცვეცადე, ვიწვალე, ფეხსაც დავდექი და ორ თვეში ჯიმთან წამოვიდნენ ბავშვები. ცუდად რომ ვიყავი, ერთ-ერთ მაგ აი დღესაც არ ვიცი იმ გოგოს სახელი, არ იყო ქართველი. გადაგვიღო ეს მე რომ ვიწექი, ცუდად რომ ვიყავი და გამოგვეხმაურა უცხოები. ზოგმა საწოლი მოიტანა, ზოგმა ის მაგი დამოგვიტანა,
ზემოთ ჩინელები მუშაობდნენ, იმას ვაფ მაგიდა გაგვიკეთეს. ტონაში ძალიან მომემატე ამ ოპერაციის მე დარგოლები მაგ ძალიან დიდი და ხერხემალზე მაგ ეხა პრობლემები. ოთხივე სკოლაში დადის საბარი მეხუთე კლასში, გიომე ცხრეში, მეათეში გადავიდა. ლუკა ამ პანდემიამ უკვე ისე ამირიაგონება. ლუკა მეცხრეში გადავიდა და უფროსი მე11-ში გადავიდა. დადიან სკოლაში, ნუ ქონია პერიოდები, რომ ვერ მიდიოდნენ. ამას ახლა ყოველასთან ვერ ვიტყოდი. იყო მომენტი, რომ როგორც ხან ფეხსაც მე არ გქონდათ, ხან ფეხსაც მე არ გქონდათ. უკვე დიდები არიან და დაკერებულიც რო ყოფილიყო, არ გქონდათ პრობლემა, მაგრამ იყო ისეთი მომენტები, რომ ცხენოდათ და ვერ მიდიოდნენ. რთულია ცხოვრება. ცხოვრებაში ძალიან ბევრი გამოწვევა, ძალიან ბევრი სირთულეა. ადამიანებს გვიწევს ამ ყველაფრის გადალახვა და ალბათ ვიცით რა არის თავარი დასაყრდენი. ალბათ კი არა ესეა, თქვენი შვილები არიან, იყვნენ არიან და იქნებიან. მთელ ამ პროცესში და ნებისმიერი გაჭირვება თუ სირთულე, მე ვხედავ, რომ თქვენთვის გადასალახია, ადვილად გადასალახია თქვენს არაჩვეულებრივ ვაჟიშვილებთან ერთად. ამიტომ ეს დიდი ბედნიერებაა და ჩვენ უნდა გავიღიმოთ და კიდევ ერთხელ ტაში თქვენ. დავიწყე თამაში, მე ეჭვი არ მეპარება, რომ ასეთი შემართების ადამიანი ამ ვიქტორინასაც გაუმკლავდება ძალიან მარტივად. წარმატებას გისურვებ და პირველ შეკითხვას დაგისვამ. საქართველოს ყველაზე ღრმა ტბა არის: ა. ბაზალეთის ტბა, ბ. პალიასტომის ტბა, გ. ტობა ვარჩხილი, თუ დ. რიწის ტბა. იცით, თქვენ ცხეთა ახსენეთ, მეც წარმოშობით დუშეთიდან ვარ და ბაზალეთის ტბა მოდი გამოვიცხოთ ეკა. დაგვრჩა სამი ვარიანტი. მეც შემიძლია დაგეხმაროთ, თუმცა მგონია, რომ ამ შეკითხვას ადვილად გაუმკლავდებით. დარჩა პალიასტომი, ტობა ვარჩხილი და რიწის ტბა. მე ნამყოფი ვარ და რატომღაც მახსოვს, რომ რიწის ტბა უნდა იყოს. და ეს არის სწორი პასუხი. კოჩა, კოჩა. შემდეგი შეკითხვა. ჩამოთვლილთაგან რომელი მწვერვალი არ მდებარეობს სვანეთში? ა. შხარა, ბ. იალბუზი, გ. თეთნულდი, თუ დ. უშბა. უშბა სვანეთშია. უშბა სვანეთის სვანეთში. იალბუზი. და სწორი პასუხია იალბუზი. არაჩვეულებრივი დასაწყისია, ხო ხედავ, ცოტა ცრემლი წამოგვივიდა გადაცემის დასაწყისში, მაგრამ როგორ შეიცვალა ტონალობა. თქვენ არაჩვეულებრივად დაიწყეთ ეს თავი. თქვენ არაჩვეულებრივად უპასუხეთ პირველ ორ შეკითხვას და ახლა გადაცემაში გაჩნდება ჯადოსნური ხუთი პირველი საპრიზო თანხით. ჩვენი გადაცემის წესების თანახმად მე ახლა თანხა უნდა შემოგთავაზოთ ხუთი სანაცვლოდ. იმიტომ რომ ხუთი ჯადოსნურია, მინდა ჩემთან დარჩეს. და გთავაზობთ 50 ლარს და ხუთი ჩემთან დარჩე. ა. ხუთი. ხუთი. 100. ხუთი. ხუთი. 150. მერიდება კიდევაც. სწორია, იმიტომ რომ ხუთი 200 ლარი დევს. ვიდრე შემდეგ შეკითხვაზე გადავალთ, ისევ თქვენ მინდა დაგიბრუნდეთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ თავარი გმირები ამ გადაცემის და ისევ თქვენს გარშემო ვიტრიალოთ. ჩვენი ცხოვრება, კეთილი ადამიანები ბევრია ჩვენს გარშემო და აი სულ მინდა და სულ იმას ვნატრობ, რომ გამრავლდეს ეს სიკეთე ქვეყანასა ზედა და ბევრი ბევრი ადამიანი ასხივებდეს სიკეთეს და დააკვირდით თქვენ წეღამ, ბრძანეთ, რომ როცა დარჩით გარეთ, მაშინ თქვენ შეგიფარათ საპატრიარქოს თავშესაფარმა. ხშირად საუბრობენ ხოლმე იმაზე, რომ აი საპატრიარქო რატო ფინანსდება, სად მიდის ამდენი ფინანსები. მე ყველა ამ ადამიანს მინდა უთხრა, რომ საპატრიარქო ეხმარება მთელი ქვეყნის მასშტაბით არაერთ მრავალშვილიან ოჯახს, არაერთ ობოლს, ეხმარება არაერთ საგანმანათლებლო დაწესებულებას. საპატრიარქო ეხმარება გაჭირვებულებს, უპოვრებს და ეს თანხა მიდის სწორედ ამ ადამიანებზე და
ჩვენ მომხრევართ იმისი, რომ არა თუ შემცირდეს დაფინანსება საპატრიარქოსი, არამედ გაიზარდოს. და ვინაიდან ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის ეს კეთილი ადამიანები დასაფასებელია განსაკუთრებულად და კვალი დატოვეს ამ ადამიანებმა თქვენზე. დედა პარასკევა ახსენეთ, სხვა ადამიანებიც იქნებიან და აი ამაზე მინდა რომ მოგვიყვეთ. თავი დამცხოვრობდი 14 ოჯახი და პატრიარქმა რომ შეიტყო რომ აქ ანუ ვიყავით მრავალშვილიანები, უშუქოთ უგაზოთ უწყლოთ და ახალი გადაცემული იყო ანუ ეს საპატრიარქოს ბალანსზე. მობძანდა უწმინდესი, დალოცა ბავშვები, რო ნახა ეს ჩვენი პირობები, თუმცა მანამდე რაღაც პრობლემები იყო იქ, მაგრამ პატრიარქმა გამოუცხადა, რომ არც ერთი ბავშვი არ იყოს ქუჩაში. მაშინვე გამოუგზავნა ბავშვებს პროდუქტი, ასაცმელი, რა ვიცი, ტკბილეული. იქ მე ჩვენთან ავჭალაში ტაძარი შენდება ეხა და იქ რომ დალოცვა რომ იყო იმ ადგილას და კურთხევა რომ გასა პატრიარქი რომ მობძანდა, რო ახსოვდა რომ იმ შენობაში ბავშვები იყვნენ, მაინც მობძანდა, მოუტანა ტკბილეული. რა ვიცი, ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს ჩვენი პატრიარქი და რა ვიცი, ჩვენ მაყოფილები ვართ ძალიან, პრო წერი აქვს ჩემ შვილებს და ქუჩაში არ ვარ და რა ვიცი, მადლობა პატრიარქს დიდხანს სიცოცხლე. მიხარია რომ ესე თბილა და დიდი სიყვარულით საუბრობთ პატრიარქზე, ხშირად მითხვამს და მინდა ვისარგებლო ამ გადაცემით კიდევ ერთხელ თქვა, მე ჩემს ცხოვრებაში არ შემხვედრია პატრიარქზე უფრო წესიერი, პატრიარქზე უფრო კეთილი ადამიანი. პატრიარქმა რომ დამლოცა ბოდი შეგაწყვეტნია და ალბათ ერთი ორი კვირა გათიშული დავდიოდი. აი მე სიახლოს არ მყავდა ძავნიდან ნანახი და ისეთი საყვარელი, ისეთი სათნო რაღაცა. და კიდევ ერთხელ ვუთხრათ ამ ეთერიდან პატრიარქს, რომ ჩვენის ძალიან გვიყვარს და ჩვენ ძალიან ვაფასებთ მას და მის ღვაწლს ჩვენი ქვეყნის და ერის წინაშე და დიდი აპლოდისმენტები. მე დარწმუნებული ვარ, ეხა მთელი საქართველო დაასრულებს ჩვენთან ერთად. ჩვენ კი განვაგრძოთ თამაში და შემდეგი კითხვა. რომელ მეტროსადგურს ეწოდა დიდი ქართველი მეწარმის და ქველმოქმედის სახელი? ა. გოცირიძე, ბ. გურამიშვილი, გ. სარაჯიშვილი, თუ დ. წერეთელი. ეკამ გადასარევად იცის რომ წერეთელი არ არის ამ შემთხვევაში. სარაჯიშვილი. რა თქმა უნდა, დიდი ქართველი მეწარმე და ქველმოქმედი. რა თქმა უნდა, კოჩა ღეკა. და შემდეგი კითხვა. ყველაზე პატარა ზომის ცხოველი არის: ა. ქამელიონი ბრუკეზია, ბ. ღორის დრუნჩა ღამურა კიტი, გ. ჩიხუახუა, თუ დ. გრძელკუდა პლანიგალი. მოდი არ ვიჩქაროთ. ვიდრე გავცემთ ამ შეკითხვას პასუხს, გამოვიყენოთ ეს დრო ისევ თქვენზე სასაუბროთ. მე და ეკა ისე გავერთეთ საუბარში, რომ აღარ ვაცდით ბავშვებს, რომ ისინიც ჩაერთონ ამ დიალოგში. ამიტომ გადავიდეთ ბიჭების მხარეს და მოგვიყევით თქვენს შესახებ. შენით დავიწყოთ. რა ქვია, რა გაინტერესებს? ანუ თავიდან ბოქსზე დავდიოდი, ხო, სკეიტერი. და ეს ცოტა არ იყო სარისკო სახეობა სპორტით, ეგ ალბათ ნერვიულობს. ბოქსიც სარისკოა, მე მგონი. რაგბი? არა, ყოველთვის ამის თამაშზე მე. ა თუკა რაგბით სერიოზულად ხარ დაინტერესებული? და სად ვარჯიშობ? ისანში, დეკემბერში. ეს გუნდია თქვენი გუნდი? შენ გინდა რომ პროფესიონალური კუთხით გაყვე ამ სპორტს? და რა არის მაინც, აი რაგბზე ძალიან ბევრ საუბრობენ ხოლმე, რომ ეს არის სახეობა სპორტის, რომელიც გამოიმუშავებს მთელ რიგ თვისებებზე, აი ლაპარაკი, გუნდურობა, რაინდობა და ასე შემდეგ. აი რა არის შენთვის მთავარი, რაც მოგწონს რაგბიში? ვაჟკაცური სპორტია. გუნდურია, რეიტა, რა ვიცი. გუნდურია, რა თქმა უნდა, სულ ვამბობ, რომ აი ამ გუნდურობას ბრძოლის უნარი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბრძოლის უნარიანობას. არასდროს არ უნდა ჩამოყარო ეს ყურები და მოიწყდა არ გამოვა.
რაღაცა ეს არ გამომივა, ყველაფერი გამოგივა. სულ უნდა იყო დამუხტული, სულ უნდა იყო ენერგიით და რწმენით ახსილი და სულ უნდა გჯეროდეს, რომ ღმერთია შენთან. და ყოველთვის ეხმარება ღმერთი ადამიანებს და ყოველგვარი სიკეთე, გამარჯვება, წარმატება ეს არის ღვთისწყალობა ჩვენზე. ამიტომ წარმატებები მინდა ათუკას უსურვო. კიდე დაგიბრუნდები თქვენ. შენ ნუ მემალები მოვალ შენამდე. შენ არა გაგდანახი ჩემი კლიპს რო ატრიალებ ხოლმე. მოდი აქა. მოვალ შენამდე. არ დაყაროთ ფარხმალი ვიმეორებ შეკითხვას. ყველაზე პატარა ზომის ცხოველი არის. ა კამელიონი ბრუკეზია, ბ ღორის დრუნჩა ღამურა კიტი, დ ჩიხუახუა თუ დ გრძელკუდა პლანიგალი. მე მინდა გამოვრიცხო, ორი ჩიხუახუა მყავს სახლში. პატარაა, მაგრამ ყველაზე პატარა არ არის, ასე რომ ჩიხუახუას გამოგირიცხავ. მეც მყავს ჩიხუახუა და მოფსი ორი ძაღლი მყავს და ჩიხუახუას გამოვრიცხავ მეც. თქვენ რამე სხვა გამორიცხეთ, ქალბატონო ირმა. დაგვჩა კამელიონი ბრუკეზია. კამელიონს გამოვრიცხოთ. გამოვრიცხოთ კამელიონი და ჩიხუახუა. და დაგვჩა ღორის დრუნჩა, ღამურა, კიტი თუ გრძელკუდა პლანიგალი. ღორის დრუნჩა. ღორის დრუნჩა, ღამურა, კიტი, ოჩა. ღამურა მაინც ყველაზე პატარა. თქვენ წარმატებით უპასუხეთ მორი გორ შეკითხვას და კლავ ჯადოსნური ყუთი გაზრდილი საპრიზო თანხით. მე მინდა შემოგთავაზოთ ყუთი სანაცვლოდ 250 ლარი. ყუთი. 300? ყუთი. 400? ყუთი. ყუთი. 450? ყუთი. ყუთი? 500. ყუთი. მე გთავაზობდით 500 ლარს. და ყუჩიდებს 550 ლარი. გილოცავ. როგორ მიყვარს, როცა ადამიანები გამოხატავენ ამ სიხარულს და გამოხატავენ აღფრთოვანებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დასაფასებელი თვისებაა. სანამ გავაგრძელებთ მცირედი საჩუქარი ჩვენ არაჩვეულებრივ ბიჭებს. კამარჯოფა. როგორ ხართ? როგორ ხართ? მე არ პასუხო, მე მგონი მარტო ჯეკბეღურა მოეწონა. ხომართალი ვარ. მე ყურადღებასაც არ მაქვს. ჩვენთან ერთად იცე ყოებთ. მე ძალიან კარგად. ძალიან. მოდი ჯეკ, ფეხი ახლოს. აბა მოდი. Und fliegen Flieger vorbei. Dann wink ich zu ihm rauf. Und bist du auch noch dabei? Dann bin ich super drauf. Und ich flieg, flieg, flieg wie ein Flieger. Bin so stark, stark, stark wie ein Tiger. Und so groß, groß, groß wie eine Giraffe. So hoch. Ich spring, spring, spring immer wieder und ich schwimm, schwimm, schwimm zu dir rüber und ich nehm, nehm, nehm dich bei der Hand, weil ich dich mag. Und ich sag, heute ist so ein schöner Tag. La, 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 la. Heute ist so ein schöner Tag. La, la, la. ძალიან მაგარიტაში ყოჩა. ჯეკ, მე ძალიან მომეწონა ეს ბიჭები, ყოჩა ჩარ. სუპერ ბიჭები. აბა ნახვამდის დროებით, კარგად. გართობა დამთავრდა, გავაგრძელოთ თამაში. რომელ შენობას აწერდნენ ძველ საბერძნეთში? აქ ცხოვრობენ გარდაცვლილები და ლაპარაკობენ ცოცხლები. ა მავზოლეუმს, ბ ბიბლიოთეკას, გ ტაძარს თუ დ ციხეს. არ ვიჩქაროთ, მოდი. შემიძლია გავიმეორო შეკითხვა. რომელ შენობას აწერდნენ ძველ საბერძნეთში? აქ ცხოვრობენ გარდაცვლილები და ლაპარაკობენ ცოცხლები. მავზოლეუმს, ბიბლიოთეკას, ტაძარს თუ ციხეს?
Ну мавзолеумში არ ლაპარაკობენ და უნდა გამოვრიცხოთ. სიხეც უნდა გამოვრიცხოთ, სავარაუდოდ. უნდა გამოვრიცხოთ. და დაგვრჩა ორი სავარაუდო პასუხი. ბიბლიოთეკა. სწორი პასუხია ბიბლიოთეკა. ხოჩა, ხოჩა ღეკა. ვიდრე გადავალთ ჩვენ შემდეგ ეტაპზე ჩვენი გადაცემის, ისევ თქვენ მინდა დაგიბრუნდეთ. მაჟორულ ნოტაზე მიდის ჩვენი პროექტი და კარგია რომ ესეთი პოზიტივი შემოგაქვთ თქვენ გადაცემაში. როგორ ფიქრობთ თქვენ, მნიშვნელოვანია რომ აი ქართულ ტელესივრცეში იყოს რაღაც პოზიტიური გადაცემები? მოდი ამაზეც ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ რასაც ჩვენ უყურებთ, სულ არის აგრესია, სულ არის დაპირისპირება, სულ არის ჩხუბი, სულ არის რაღაცა საშიში და ამ დროს ობიექტივის შემოქმედებით ჯგუფი შეეცა და განსხვავებული პროდუქტი შეექმნა, ასე ვთქვათ, ამ გადაცემის სახით და მნიშვნელოვანია რომ აი ეს დომინირებდეს ქართულ ტელესივრცეში. კი, რა თქმა უნდა. ჯერეთი ძალიან თბილი, ძალიან ისეთი გადაცემა, აი როგორ ვთქვა, ასხივებს მაჟორულ ხასიათს, სითბოს, აი თითქოს ერთადში ხიხარულს და ну, ეს ხო სასწაული ჯადოსნური ხოთი ხო საერთოდ ბავშვებისთვის ვერ მოვიპოვე. იცით რა, სულ მინდოდა რომ რომელიმე გადაცემაში მომეთხრო ამის შესახებ, მაგრამ მავიწყდებოდა და ეხლა ვისარგებლებ შემთხვევით. ეს ხუთი მე დაკავშირებული მაქვს წმინდა ნიკოლოსთან რატოღაც, იმიტომ რომ თქვენ გეწოდინებათ წმინდა ნიკოლოზი ლუკის მთავარეპისკოპოსი იყო ძალიან ძალიან კეთილი ადამიანი. და გამოივლიდა ხოლმე ღამით, გადახედავდა ლუკიას სახლებს და ათვალიერებდა და იმ სახლთან მივიდოდა, საიდანაც კვამლი არამოდიოდა სახურავიდან, სადაც ჟუტავდა ჭრაკი და ამითი ხვდებოდა რომ იმ ოჯახს უჭირს, ანუ ჩამქრალია ბუხარი, სინათლე არ არის და ამოიღებდა თავისი ხურჯინიდან ოქროს კისას და შეაგდებდა ჩუმათალ სახლში და გაიღვიძებდნენ და ყველას უხაროდა. და ეს ხუთი ჩემთვის არის წმინდა ნიკოლოზის ხუთი. ხუთი, რომელიც არასდროს არ უძრუებს იმედებს ადამიანებს და ზუსტად იმათ ეხმარება, რომლებსაც დახმარება განსაკუთრებულად ჭირდებათ და უხარიათ. მინდა გისურვოთ წარმატებები, ჩვენ შემდეგ ეტაპზე გადავდივართ და გავაგრძელოთ. ჯერ არა, ჯერ არ გადავდივართ, ჩვენ ვართ მეექვსე შეკითხვაზე და მეექვსე შეკითხვა. რა ერქვა კერის მფარველ ქალღმერთს ძველ რომში? ა. კიბელა, ბ. ლუნა, გ. ვესტა, თუ დ. იუნონა. იუნონა არისო, ეწოდინება ეკას. მაშინ მეც გამოგირიცხავთ ერთ სავარაუდო პასუხს და გამოვრიცხავ ლუნას. დაგვრჩა ორი სავარაუდო პასუხი. კიბელა თუ ვესტა? ხო არ გავიმეოროთ კითხვა? აბა გამიმეორეთ. რა ერქვა კერის მფარველ ქალღმერთს ძველ რომში? კიბელა თუ ვესტა? ვესტა. და სწორი პასუხია ვესტა. კაიცო, დიახ. აჯა. კვლავ ჯადოსნური ყუთი საპრიზო თანხით. ძალიან მინდა ეს ყუთი ჩემთან დარჩეს და ამიტომ გთავაზობთ 550 ლარს ყუთისანაც. ყუთი. უკვე მიხვდით რომ ჯადოსნურია ხო? 600 ყუთი. 650. ყუთი. 700 ლარი. ჯადოსნური ყუთი. ჯადოსნური ყუთი. 750. ყუთი. წმინდა ნიკოლოზის ყუთი. მე გთავაზობდი 750 ლარს. ყუთში კი 850 ლარი დევს. გავედით ფინალში, დაგვრჩა ბოლო ორი შეკითხვა და შემდეგი კითხვა ცოტა უცნაურია, მეც ახლა აღმოვაჩინე სწორი პასუხი ამ შეკითხვაზე. როდის აღინიშნება სილამაზის საერთაშორისო დღე? ა. 9 სექტემბერს, ბ. 1 იანვარს, გ. 8 მარტს, თუ დ. 22 ნოემბერს. იცით რა, ახლა ინტუიცია თუ გვიშველის ყველას, იმიტომ რომ
ამ შემთხვევაში მეც არ ვიცი და ვერ შევძლებ დახმარებას. ამიტომ გამორიცხვის მეთოდით წავიდეთ, არ ვიცი 22 ნოემბერი გამოვრიცხოთ. გამოვრიცხოთ. რა მარტი რა დღეა ბიჭებო თუ იცით? ქალთა დღე. ესე იგი ესეც უნდა გამოვრიცხოთ. რა დღეა 1 იანვარი? ანუ რა დარჩა? ახალი წლის 1 დღეა და დარჩა 9 სექტემბერი. გადამწყვეტი მერვე შეკითხვა ყურადღებით. რომელი ცხოველია გამოსახული კოლხურ მონეტაზე? ა კუ, ბ ლომი, გ პეგასი, თუ დ ბუ. კუ ყველა ვარიანტში არ იქნება, რა თქმა უნდა. კუ არც ბუ არ არის, არც ბუ არ არის, კოჩა ხდებიკო. დარჩა ლომი და პეგასი და კოლხური მონეტა კოლხურია. თავისუფლად, მაგრამ ლომი. რა თქმა უნდა, ლომი. დარჩა. გილოცავთ, თქვენ წარმატებით უპასუხეთ 8 ვე შეკითხვას და საბოლოოდ შემოვა ჯადოსნური ყუთი საპრიზო თანხით ჩვენს გადაცემაში. და მე გთავაზობთ 800 ლარს ყუთის სანაცვლოდ. 850. 900. ეს თვლა ვიცი. 950. იყოს ყუთი. ჩავიხედოთ, ნახოთ, რა დევს ჯადოსნურ ყუთში. და ჯადოსნურ ყუთში დევს 1200 ლარი. გილოცავთ. გილოცავთ. მე ბედნიერი ვარ მოგილოცოთ, რომ თქვენ დღეს მოიგეთ 2800 ლარი გარდა იმ 50-50 ლარისა, რომელიც მედია კავშირმა ობიექტივმა საჩუქრად გადასცა ამ არაჩვეულებრივ ვაჟკაცებს. მოდი შენ, შენ მოდი. გილოცა. ძალიან კარგად ითამაშეთ, არაჩვეულებრივად. ჩემთვის პირადად დაუვიწყარი იქნება ეს გადაცემა, დაუვიწყარი იქნება თქვენი განწყობა, თქვენი ხასიათი. ინტერვიუ თქვენთან და მინდა გისურვოთ ბევრი სიხარული, ბევრი სიხარული წეღან შენ თქვი არ მჯერა. იცოდე რომ ყოველთვის ცხოვრებაში ხდება ბევრი კარგი რამ და ბევრი სასწაული ხდება. შენ თვითონ უნდა გჯეროდეს რომ ყოველთვის ახლო აღმერთ შენთან არის და არასდროს ის არ დაკტოვებს. სიკეთე, ბედნიერება, წარმატებები მინდა. ძალიან დიდი მადლობა. აი ვერ ვლაპარაკო. მართლა ჯადოსნური გადაცემა და ჯადოსნური ყუთი იყო საერთოდ ბავშვების ოცნებების ასრულებით და გაიხარეთ ამდენი სიხარულისთვის, კიდევ ძალიან დიდი მადლობა. გამართლობა, წარმატება თქვენ და რასაც გულით ინატრებ, ის აუცილებლად ახდება. დიდი მადლობა რომ მოხვედით და ითამაშეთ ჩვენთან ერთად და დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, რომელიც გვიყურებს. მედია კავშირი ობიექტივი წარმოგიდგენთ ინტელექტუალურ ვიქტორინას მთელი ოჯახისთვის, საიდანაც წაგებული არავინ მიდის. ასევე მედია კავშირი ობიექტივი ვიქტორინაში მონაწილე თითოეულ ბავშვს საჩუქრად გადასცემს 50 ლარს. გარდა ამისა, გულწყავს გულშემატკივარი, რომელიც ეხმარება თამაშის მსვლელობისას. სულ ვიქტორინა შედგება 8 კითხვისგან. ყოველ ორ კითხვაზე სწორი პასუხის გაცემის შემთხვევაში თამაში ჩდება ჯადოსნური ყუთი საპრიზო თანხით, რომელიც ეტაპობრივად იზრდება. თუ 8 კითხვაზე სწორი პასუხი იქნება გაცემული, გუნდ შეუძლია მოიგოს 3000 ლარამდე. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ სტუმრებთან და მათ გულშემატკივართან. ჩვენი სტუმარია დღეს ქალბატონი ნატალია ცოციაშვილი, ხუთი შვილის დედა, თუმცა დღეს სამია წარმოდგენილი, ხოლო მათი გულშემატკივარი მსახიობი და ტელეწამყვანი ბატონი მერაბ ჭიქაშვილი. მოგესალმებით ჩვენს ყველაზე მაყურებელს და მიხარია რომ დღეს შემოგვიყურებ ამ ადამიანებს და ცოტა უნდა გამოფხიზოთ ხო? ალექსი, ლამაზად. ეხ შენი იმედით ჩვენ და როგორ? ლამაზად. ქალბატონი ნატალია, იქნებ წარუდგეთ ჩვენ ტელემაყურებელს, გააცნოთ თქვენი თავი. დიახ, მოგესალმებით. ვარ მარტო ხელა დედა, სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი, ნატო ცოციაშვილი. ცხოვრობ ქირით. რა ვიცი, ძალიან გვიჭირს ეკონომიურად, ბევრი რამე აკლიათ ბავშვებს.
რომ არა უფალი და კეთილი ადამიანების დახმარება მარტო სოციალურ სიმედად ვერ ვიქნებოდეთ. ქირას მინიმალურს გვართმევ, ჩვენი ხაზე ეკა 200 ლარში ვართ, არ გვიმატებს, იმიტომ რომ იცით ჩვენი სიტუაცია და სოციალური როგორც გვერიცხება, ეგრევე უხდით ქირას, რომ არ მოგვიმატოს, რომ ცოტაც რომ მომიმატოს, ვერანაირად ვერ გადავიხდი. იქ მე გადასახადებიც არის, გამოუვალი მდგომარეობა გვაქვს ხოლმე, იმდენი თირკმელი შიკენჭი ქონა ბავშვს და ორჯერ მოგვიწია მკურნალობა. ეს გენეტიკური არის და ოპერაციას არ ექვემდებარება. ფეხბურთზე დავდიოდით და შეტევა მისცა და ოპერაცია ვერ გაგვიკეთეს, იმიტომ რომ გენეტიკური არის და არ შეიძლებოდა და ორჯერ ცოტა დაიშალა, მაგრამ არ დაუბადია და რა სუდაძაბული ვარ, ან არ გაუფლიანდეს, ან არ დაიძაბოს, რომ არა უფალი და კეთილი ადამიანები, არ ვიცი როგორ მოვახერხებდი ბავშვის მკურნალობას. ეხა კბილების ტკიო და ანთებები ქონა და ვერანაირად ვერ ვახერხებ. ეს 1000 რაღაცა მომთხოვა სტომატოლოგმა, ისეთ მდგომარეობაში აქვს ბავშვის კბილები. გძილების ანთება. კი, ანთება აქვს და ესეთ ფეხბურთის თამაშის დროს მოხდა ბურთი და არ მითხრა დამიმალა და შეეჭრა ინფექცია და აქედან გამომდინარე სუსციოდა მთელი კბილები. არც არაცხის მანქანა მაქვს, არაფერი, აბსოლუტურად ერთუთახიან ბინაში ვართ, მაგრამ მაინც არ დავეძებ. ვიქნები მთელი ცხოვრება ქირით, ოღონდ ჩემი შვილები იყვნენ კარგად. სუპატარა ალექსანდრე მყავს 6 წლის, 12 წლის, 15 წლის ბიჭები და 20-ის და 24 წლის გოგოები, ისინი დაბინავებულები არიან. ამ ეტაპზე 3 მცირეწლოვანი მყავს სახლში. ვარ სოციალური სიმედად და უფლის სიმედად, რა თქმა უნდა. ცხოვრობ ქირით. რა ვიცი, ძალიან გუჭის მარტოხელადობა, ძალიან რთული ყოფილა. როადგები დილის და არიცი შეშვის რა გავუკეთო და რა აჭამო, ამაზე საშინელება არაფერი არ არის, იმიტომ რომ სოციალურს რასაც ვიღებ, იმას ქირას ვაძლევთ და მე აი რას როგორ ვაკეთებ, მე თვითონაც მიკვირს ჩემი თავის რა, აი უფლის და კეთილი ადამიანების იმედი მაქვს, თორე ხან ისეთი კრიზისი ქონია, რომ არ ვიცი რა, აი ლოკურის ფული საშუალება არ ამქონია და მადლობა უფალს და კეთილ ადამიანებს, რომ ჩვენ გვერდით განან. აი არ ვიცი ხომ გეუნებთ, აი რას როგორ ვაკეთებ და როგორ გავდივარ ხოლმე იოლად, არ ვიცი. ყოფილა მომენტი, რომ გაზიც კი ჩაჭრილი მქონია და რო ჩამირთვია, იმდეჯერ ყოფილა ჩართვა, რომ მერე სოჩიკიც კი მოუხსნიათ, ისეთი ეტაპიც ქონია ცხოვრებაში. მაინც ვამბობ, მთელი ცხოვრება ქირით ვიქნები, ოღონდ ბავშვები მყავდეთ კარგად და ჯანმრთელად. უფროსი, რომელიც ფეხბურთზე დადიოდა, კენჭი აღმოაჩდა და ისეთი შეტევა ქონა, დირექტორი და მანდატორები ფეხზე დადიან, სანამ მე მივედი და დამირეკეს, ის ჩაიკეცა ბავში. 1000 რაღაცა მომთხოვა, ეხლა ერთი თვის უკან მყავდა სტომატოლოგთან წაყვანილი. ანთებებიც ქონა ძალიან და ეს ანთება ჩავაქრეთ, მაგრამ ჯერჯერობით ვერ მიმყავს ბავში, რომ სადა მაქვს ეხლა ამდენი საშუალება, რომ მას გავუკეთო. ქირას კიდე ყოველთვის ვიხდი, იმიტომ რომ იაფად ყავა, ჩემ ხაზე ეკას და მიშენი ან არ გამიჯიროს, ან ბინა არ დამაცლევინოს. ბევრი პრობლემები გვაქვს, რა თქმა უნდა. ამ каранტინის დროსაც რა ვიცი, როგორ გავედით იოლოთ, არ ვიცი რა, რომ არა ხო გეუნებით, უფალი და კეთილი ადამიანები, არ ვიცი. აი მე გისურვებ წარმატებას და გთავაზობთ თამაშის დაწყებას, იქნებ ამე რამით მაინც დაგეხმაროს ჩვენი ვიქტორია. და პირველი კითხვა. ვინ არის ავტორი საგალობლისა შენ ხარ ვენახი? ა ბაგრატ მესამე, ბ დავით აღმაშენებელი, გ დემეტრე პირველი, თუ დ ფარნავაზი. არ ვიჩქაროთ. ხარ ვენახი საგალობელი. არ ვიჩქაროთ. ავიდან ჩამოგვითვალეთ, რომ შემიძლია გამოგირიცხოთ კიდეს ერთი სავარაუდო პასუხი. ალექსანდრე. ვინ არის ავტორი საგალობლისა შენ ხარ ვენახი? ა ბაგრატ მესამე, ბ დავით აღმაშენებელი, გ დემეტრე პირველი და ფარნავას გამოვრიცხავ. აბა ბიჭებო. დემეტრე პირველი. და სწორი პასუხია დემეტრე პირველი. ოჩახში. და ამასობაში ესეც გამოგხიზდა. როგორო გამოიჩრო ჩემმა ძმამო გაუხარდა. შენ რომ ეკლასში ხარ? მე7-ში გადავედი. მე7-ში გადახვედი და მე მაქვს ერთი კითხვა. პანდემიის დროს თუ ქონდა ბავშვს საშუალება რომ კომპიუტერით ესწავლა? არა, არა, სამწუხაროდ არ ქონდა და არა, არა. კარგი, გავაგრძელოთ. რომელ ქალაქში გაიხსნა პირველი კინოთეატრი? ა ბრიუსელში, ბ ლონდონში, გ თბილისში, თუ დ პარიზში. აბა ბიჭებო. პირველი კინოთეატრი გაიხსნა პარიზში 1895 წელს. ოჩა.
თქვენ წარმატებით უპასუხეთ პირველ ორ შეკითხვას და გადაცემაში გაჩნდება ჯადოსნური ყუთი საპრიზო თანხი. ჩვენი გადაცემის წესების თანახმად მე უნდა შემოგთავაზოთ თანხა ყუთის სანაცვლოდ, იმიტომ რომ ძალიან მინდა ეს ჯადოსნური ყუთი დარჩეს ჩემთან. და გთავაზობთ 50 ლარს ყუთის სანაცვლოდ. ჯადოსნური ყუთი? მისჩეთ ჯადოსნური ყუთი 100 ლარი. ჯადოსნური 150 ლარი. ჯადოსნური 200 ლარი. მე თქვენ გთავაზობდით 200 ლარს და ყუთშიც 200 ლარი დევს. გილოცავთ. ეს არის პირველი საპრიზო თანხა. გავაგრძელოთ. სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის ფულის ერთეულია. ა რენდი, ბ ლანდი, გ სანტი, თუ დ ფუნტი. მანდი, სანტი, ლანდი, ფანტი, რენდი. მე დაგეხმარებით გამორიცხვით. გამორიცხო რენდი. ფუნტს გამოგირიცხავ და დარჩა რენდი, სანტი, ლანდი, თუ სანტი. რენდი. რა? სწორი პასუხია რენდი. არვიც. ბავშვებს აქვს საოცარი ინტუიცია, ოჩა. და გადავდივარ შემდეგ შეკითხვაზე. სიტყვა აჯაფსანდალი თურქულად ნიშნავს. როგორ უნდა? სიამონებით შემჭამდე. რა გემრიელი ხარ? ბ რა მშვენიერი ხარ? გ რაც ხარე ხარ? თუ დ რა შორს ხარ? პირველი რა იყო? გავიმეორებ. სიტყვა აჯაფსანდალი თურქულად ნიშნავს. ა რა გემრიელი ხარ? ბ რა მშვენიერი ხარ? გ რაც ხარე ხარ? თუ დ რა შორს ხარ? არა და რა გემრიელი ხარაც ზუსტია და რა მშვენიერი ხარ და რა გემრიელი ხარ გონია მე ამ ორიდან რომელიც. რა მშვენიერი ხარ. შენ ამდენი რამეიც გამაგი ხოჩახ შენ. ეს არის სწორი პასუხი. ესე იგი წლის მაგივრათაც ის პასუხი. თქვენ წარმატებით გაიარეთ მორიგი ეტაპი რაც ნიშნავს იმას რომ გადაცემაში გაჩნდება ჯადოსნური ყუთი საპრიზო თანხი. ამ ეკთავაზობთ ყუთის სანაცვლოდ 200 ლარს. ყუთი. ყუთი. ყუთი? ყუთი. 250? ყუთი. 300? ნუ ვიდრე გახსნიდეთ, მაინტერესებს ერთი რამ. მართლა ძალიან აქტიურობს და ფაქტიურად თამაშს იგებს. ყველაზე კარგად თამაშობს. მე მითხო კითხო რა გინდა ყველაზე მეტად, აი რა შეიძლება რომ რა სიყიდი ყველაზე მეტად, აი რა კომპიუტერს. კომპიუტერს. ბავშვებს ესე სწავლას და და შენ რა გინდა? ბევრი რამე. ამას ყველაზე მეტად გული წდება რომ სპორტ მარა დაუბრუნდები დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ სპორტი ძალიან ბევრს შეშავს ჯანსაღცხორების წესი და ალბათ პირველ რიგში მე მინდა ჯანმრთელობა უშვებო რომ მართლა დაუბრუნდეს იმ სპორტს რომელიც თან ვატყობ რას დაანება თავი, ცოტა წონა მოიმატე ხა ვარჯიში მოგწევს, ხო? ცოტა, ძა. ძა მოიმატე. თავდასხმები ხარ? ცოტა. ცველი? აა, ნუ ცოტს კიდე გამოგადგება, მაგრამ მაინც წონა, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. მე ჩავიხედე ყუთში და გავზარდე თანხა, ვთქვი რომ გთავაზობთ 350 ლარს. აა, რა გქონდა ცოტა. და რა? არა მე. ყუთი. მე გთავაზობდით 350 ლარს. და ყუთში დევს 450 ლარი, გილოცავს. აია და ეხლა ჩვენ სიურპრიზი. ეხლა კი სანამ თამაშს გავაგრძელებთ, სიურპრიზი ჩვენი პატარები. გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობათ. ხა მითხარით როგორ ხარ? კარგი, ძალიან კარგი. ჩემთან ერთად ხო იცეკოთ? ძალიან მაგარი ცეკვა უნდა ვიცეკოთ ყველამ ერთად. მოდი ფეხზე წამოხდი. მოდი ეს აი აქ დადე. დადე, დადე აი იქმიდი. აი ესე. მოდი აქეთ ხარეს მიუტრიალდეთ და დავიწყოთ ცეკვა. ხელები წინ გამოწიოთ. აი ესე. ზევით, ზევით, ზევით გობ ხელები. აქეთ დადე კი. მიდი. აი ესე. ახლა დავიწყეთ. აჰა. ¡Gélebi! ¡Ay, pásenle! ¡Vamos a hacer! ¡Vamos a comer! ¡Tengo la cintura, rodilla, piso! ¡Ay, pásenle! ¡Nada, we got! ¡Tengo el tacto como pancho! ¡No aparto, no parrulla! ¡Pásenle caliente! ¡Máximo! ¡Dame! ¡No sabor!
მაგარით. ძალიან მაგარები ხართ. ხელი ჩაარტყით. აი ესე. წარმატებებით დროებით ბავშვებო. გამაგრძელოთ თამაში, რა სიტყვით. და შემდეგი კითხვა. ვის ეძახდნენ ანგელოს მოგრეხილი ფეხებით? აა აი ფეხბურთის მოყვარული და სპორტსმენი აგზის. ხო და ხა ნახავთ რა მაგ პასუხს რა. ვის ეძახდნენ ანგელოს მოგრეხილი ფეხებით? ა იოჰან კრუიფს, ბ გარინჩას, გ ფრანც ბეკენბაუერს, თუ დ ალფრედო დი სტეფანოს? გარინჩა. რა თქმა უნდა გარინჩა, ყოჩა. და შემდეგი შეკითხვა. საავიაციო სპორტით არავინ არ არის აქ დაკავებული ალბათ. ბატონო გონია. კენ ხარ ბატონო მე? დაკავებული არა, მაგრამ დაინტერესებული ვარ. საავიაციო სპორტის რამდენი სახეობა არსებობს? ა 2, ბ 3, გ 4, თუ დ 5. 4 სახეობა არსებობს. აბა რომელი და რომელია? ერთი არის თვითფრინავები, მეორე. მეორე არის ვერტფრენები. მესამე არის პლანერები და მეოთხე არის რა? პარაშუტი, რა თქმა უნდა, ყოჩახ შენ. ოჩახ, გილოცავ. შეგესწრებით რომ 4-ვე გამოვცა. კვლავ ჯადოსნური ყუთი ჩვენს გადაცემაში. თავაზობთ ჯადოსნური ყუთის სანაცვლოდ. აა 400 ლარს. არა. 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 450. არა, 7. არა. 7-ზე. 500. 7-და. 450. 700. 600. აბატონინა 650. 700. მოცილარი. დაგუჭიდებ 750 ლარი გილოცავ. როგორი აზარტულია, როგორი აზარტული. მივედით ფინალურ ეტაპამდე, დაგვრჩა ბოლო ორი შეკითხვა და პირველი შეკითხვა. საში პირველი დირიჟაბლი აიჭრა. ა 1800 წელს, ბ 1852 წელს, გ 1900 წელს, თუ დ 1845 წელს. მე შემიძლია ერთი გამოვირიცხოთ ორი ჩვენ. კი ბატონო, გამოვირიცხავ მეც. მე გამოგირიცხავთ 1845. დაგიტოვეთ 1852 და 1900. 1800. მე მახსოვს რომ დირიჟაბლი შევე ვირარი მაგრამ არ ვიცი. არ ვიცი. ეს ბავშვი არის ვუნდერკინდი, ყოჩა. ყოჩა, მე მითხრა რაღაცე მეთქვა მაგალითი მომეყვანა მაგცას გამოიცა და კიდევ ერთი ლიზა რომლითაც გადა, მაგრამ არ მოცავ. ყურადღებით გადამწყვეტი მერვე შეკითხვა. შამპანურის საცობის გამოვარდნის სიჩქარეა. ა 7 მეტრი წამში, ბ 12 მეტრი წამში, გ 10 მეტრი წამში, თუ დ 14 მეტრი წამში. ეხლა კიდე მეთანხმები რა 14? შე მინახარ გამაგებია. და სწორი პასუხია 14 მეტრი წამში. გილოცავ. ვენ წარმატებით უპასუხეთ 8-ვე შეკითხვას და საბოლოოდ შემოდის თამაში ჯადოსნური ყუთი. ბატონო მერაბ, მე თქვენ გუნდს ვთავაზობ, ვთამაშობ თქვენ გუნდთან და ვთავაზობ 700 ლარს 5 სანაცვლოდ. როგორია ჩემი გუნდი ამას გათახდეს? ოკეი. ყველაზე უკვე საქვეყნო ცნობილია რომ ძალიან კეთილია. 750. მე მივხვდი რომ მარტო შენ მეპასუხები აქ. 800. ხო. 5. 850. 5. 5. 900. 5. აა. მე თავაზობდი 900 ლარს. დაყუჩიდებს. დაყუჩიდებს 1000 ლარი, გილოცავ. მე მინდა მოგილოცო, თქვენ მოიგეთ 2400 ლარი გარდა იმ 50-50 ლარისა, რომელიც მედია კავშირმა ობიექტივმა საჩუქრად გადასცა თქვენს არაჩვეულებრივ ვაჟებს. გილოცავ, მოდი შენ ჩემთან აქტიურო. გილოცავ. მართლა შენი დამსახურებაა და გაიზარდე. კომპიუტერს მართლა ვიცი რომ იყიდებ და რომ იმ პრობლემებს ეჭოში რაც გქ მოგორე და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ობიექტივს, თქვენ ხაბატონინო და ჯადოსნურ ხუთმას და მავი, მადლობა ბიჭებო, თქვენ და წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ, მადლობა უფალს და თქვენ. დიდი მადლობა თქვენ, წარმატებები, ჯანმრთელობა პირველ რიგში. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, რომელიც გვიყურებს და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.